მოგესალმებით ჩემო ერთგულო მაყურებლებო, დღეს მე წარმოგიდგენთ Wormax EOS, ჩემ ძამიკოსთან ერთად. ძმაო. მოგესალმებით ყველას. ესე იგი, ჩვენ რა გვაქვს ახლა გეგმაში? დღეს ჩვენ გეგმაში გვაქვს იკუშ ძმა. დუქშნიტი ხო? რა თქმა უნდა, ჩვენ ხო შევუპირდით ხალხს, რომ მაგრამ მეორე ვიდეოში მეშვიდე ადგილზე გავართო. მაგრამ სიზმარში და სიზმარში არა ძმაო. მე რა ხედავ ბიჭო რა შეპირებული ვალია. აი სად მოდიხარ შენ ჰა? აი მაგას კარგად მოვიდა. შენ სადღა მოდიხარ ბიჭო რა, ეს ჩემი სათველია. ყურე ამას. მალადე ჩემ, ბიჭო ფრთხილად იყავ მაგასთან. წადი რა. მოგიხვეს, მოგიხვეს, იო მოგიხვეს. აუ ბიჭო, აი ეს აი მოკლა ბიჭო. იმან შემიშალა აი ლურჯმა რა. და გასულიყავ სხვა ადგილზე. ჩემი საჭმელი იყო ის. ნუ უნდა ინდე. შენი კი არ იყო იმისა იყო. აა, ზდაროვა ძმა. რა ლამაზი ხარ. მეცნობი ხო იცი. მოკვდი რა, კაი რა. ჩემ ხათრით. მაღლანი. ნახე რა, თავის პონტში მიდის, ხედავ? <coughs> მინავარდობს. რა ფორმის თვალები აქვს ბიჭო? აუ საჭმელი მინდა რაღაც სასტიკად რა, მინდა რომ გავიზარდო. ძალიან გამختარი ვარ. ფიები, ფიები. ძმო, მაგ რატო ბევრი არ აირე ხა? ჰა? სადაც ყველაზე ცოტა იყო ზუსტად იქ აიარე. ვინა ბიჭო, მე ეხლა ნახე უცებ, ბევრშიც გავივლი. პროსტა შენ უყურე, დაალივერი სიტუაცია შეისწავლე. ეხლა უყურე. დამსვი რა რომ განახო კლასი რა. არის ჯიხი? ჰა? აღიარე. კი. მერე რაო, რა გითხრეს? მე რა თემაზე არ მინდა ლაპარაკი. მაგ თემაზე მორეთ არ დაველაპარაკო. არა, ზიო. აუ ბიჭო, ეს მიდი ეხლა, ჰა? აი დავლა ნახე რა სასტავია. რა სად გაიარა იმან ბიჭო? იმას იმენა არ აინტერესებს კაროჩე. ეს იმენა. მე თავი დამანებეთო. აუ ბიჭო, ეს რა, სადაც მიდივარ პასენთი მე მომდის ეს. გევასები და ჩაუჭერი ეხლა. არა, ჩემი ძამიკო ეს ნახე. ჩაუგუნკავ ეხლა პროსტა რა. ხო იცი რა? მოკლა არ გინდა. არა ბიჭო, რატო ცოდუა ეხლა ჩემი, ეგაც ხო ჩალიჩობს არა რო ავიდეს. აა მაქსიმუმ მოკლა ეხლა ეს. მიდი აბა, ერთი მაგას თავი უპოვე სადა აქ. სიგრძეა ბიჭო. მაგას აფრთხილად. მიდი რო, მიდი თორე გაგიჩალიჩებს. ვაიმე! მოხვია? ნელა, ნელა. ო! <laughs> აი ფრთხილად იყავი მაგასთან ე. პაპა მოკლა უკვე ერთი. მიდი რო, მიდი რო, მე მჯერა შენი იკუშ მად რა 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 დვიჟენია ეხლა, აბა დავიშალეთ სასტავი მოვედი. აქ, გვერდზე, გვერდზე. მიდი. ნელა. აა უხვია. ბიჭო. კარგია. მიდი რო, მიდი რო მო. არე ხა, ხა, აბა აბა რაც ნუ იბლატავ არა ძმაო, მე დაბლატავ. ნელა უყავ მაგ ხელამდე ასულვას ძლივს. 50 ადგილზე ვარ ბიჭო. ამას უყარე, უყურე. ტოპ 50-ში ვარ. ამას რა უნდა ბიჭო? შენ რა გინდა ბიჭო, გინდა გაქიკვი ეხლა აქედან. აქ აქ. ნელა, ნელა, ესე ჯიგრო. წინ არავინ დაგხვდეს, წინ არავინ დაგხვდეს. მოუხვია. ახე რა გინდა, შენც მოისეკნე ხო იცი? <laughs> მოისეკნე. What the fuck? 32 ადგილზე, იკუშ, კარგია. ვაიმე, აი ამას ვეძებდი ზუსტად, ამ სამ ექვსიანს, აი. ამის ძებნაში მოკლედ რავი რა. აი ამას ვეძებდი. ახლა იქ წავიდა ეგ. ნუ შედიხარ ბიჭო მაგ დიდებში, მოკვდები. ბიჭო, დიდებში უნდა შეხვიდე რომ საჭმელი იშოვო. გამოდი აქეთ. რაო ძმაო. მოგხიბლა ჩემმა ტანმა. ზემოთ ის არის უკვე, იკუშ, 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 იკუშ. დადრიფტა. ეხლა აგი მოგიმწყდებ, ფრთხილად იყავი. შეჭამა, მოუხვია. აქედაც მოუხვია ესე. შეჭამა, აი. ძალიან დაეხვიე, ირო, ძალიან დაეხვიე და. შეჭამა. აი, ეგ ის ექვსიანი იყო, აი. მართლა? ხო. აი ზუსტად მაგას ვეძებდი. მიდი, მიდი, მიდი. კაი ხარ ძმა. ფრთხილად, ფრთხილად მაგასთან. ეგ არის. მოუხვია. სიკვდილი სურდა ძმაო და ვისი ბრალია. ესე პიმ. 24 ადგილზე ხარ იგუშ. მართლა ძმა? კი, მიდი ლომო. ვახ ბიჭო ძალიან რაღაც добრა. წადი გაშო. უკან მოკვდა ერთი და შეგეჯახა. აღარ მინდა აღარც უკან მინდა აღარც წინ მინდა. ძალიან dobrად დავდივარ ძმაო და. კარგია მე რა. ძალიან გავსვი წონაში უნდა დავიკლო. მე-19. ო რამხელა ვარ ჩემი ვა ჩემი ვა. შენ ტანზე ისრიალე იგუშ. ჩემი თავი მომწონს უკვე. აი ეგრე კარგია, ფრთხილად იყავი მაგ. შეჭამა მოუხვია. ეს ძალიან დაგდევს, უკვე როგორ დაგდევს ე? რა აა, მე მგონი უნდა რომ ჩაეხვიო ერთი. აა, უნდა ჩავეკონო? მე მგონი ეგ უნდა და, აჰა. მე 19 ადგილზე ხარ ეგოში. გინდათ რომ ჩაგეკონოთ ბიძიებო? არა, არა, არ ჩაახვიო, არ ჩაახვიო, წადი, წადი, არ ჩაახვიო. ვა, კატა მოიცა, მოიცა, ის ახვევს იმას, მოიცა, მოიცა, მოიცა. მოიცა, ჩაახვიო, ჩაახვიო. ეპიკ უყურე ხა, მომენტ, ეპიკ მომენტ უყურე. პროსტა ეხლა აქეთ მოვუხვევ. არა, ის არ ჩაახვიო, წავიდა ვაფშე. ოჰოჰოჰო, თავისით რომ ეჯახებიან რა კარგია. მე 17 ადგილზე ხარი რო. ვაიმე, არა. ხილად, ნუ უყურე. მოუხვია, გაწვრა გამოძვრა. დაასტოპე, დაასტოპე. გაწვრა გამოძვრა მოუხვია. შეჭამა. მოუხვია, შევიდა ესე, პიმ მე 18 ადგილი. ესე. კარგია, კარგია. მე 18 ადგილი დაძაბული ვარ და წინ გაიჭრა ირაკლი და ეხლა უყურე ამას ჩავხვევს, უცებ, პიმ პამ. აა, ეს უყურე რა, რა ესე. მიდი მოახვიე ერთი ძმობას გახსოვს. ე ლიფსი და ეს სად მოდის ბიჭო? წადი, არა, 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 დაანებე თავი, დაანებე. რას მეუბნები ახლა შენ მე? შენ დიდი ხარ ეგ მაგარი. ერთი ამას. ნახე, ნახე რა, მე მოსეკანელი დავდივარ, შეხედე რა. შედი ეგრე, ეგრე წადი, ხო? კარგი. აუ, აღარ მშია ჩემი რა. ჯერ ეს გადავამუშავო რაც შევჭამე დაიცადე. მიდი, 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 მიდი რა, მიდი. ნახე ჩემ. რა მხელა ვარ? რა მხელა ვარ ვაიმე? მოდი შენ. აი შენ გეძებდი ზუსტად. მაგას არ ეძებ, მაგიდან. არა, ხო. იცი არ შეჭ ნახე იმან წამოუარა იმას, ე. ეგ შხამიანი, ეგ ხიხია გადაყარე. ბიჭო, აქ შეხედე რას. აქ შეხედე რა ეპიკური ირაკლი მე 11 ადგილზე ხარ, ფრთხილად იყავი. მოიცა, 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 მოიცა. მოიცა, მოიცა. ფრთხილად. რას აკეთებ ბიჭო? როგორ ეხლა სხვამაც რო როგორ ეხლა სხვამაც რომ მიგახვიოს მერე რა. შენზე ვოცნებობდი მეთქი როდის დავიჭერ ამას თქო, მაგრამ აჰა აი ვიოცნებე და ამიხდა სურვილი. ფრთხილად იყავი. მოდი ვიაროთ ესე აბა. დიდთან იყავი ფრთხილად. ეგ ის ეგ ის აა და რა და რა ხა თავს მოიკლავ თუ ეხლა სპეცნაზ დავდგა. თავს მოიკლავ თეთრი გედი ამაღამ. აა ეხლა მოიკალე რა, ნამუშიც გაისაქვნელია ეხლა. ეგრე, ოხო, ყველაფერი როგორ მე უნდა ვასწავლო ამ ხალხს რა. წამოიღე ეგენიც რა. ნერვებზე ვიშლები ხოლმე რა ესეთ მომენტებზე. უყურე ეხლა ამათ რაღა უნდათ. შენ რაღა გინდა, ვაიმეა, ვაიმე, პროსტა ეხლა შენ შევჭამო და შენთან მოვალ ეხლა. დაიწყე. ე არ ჩაგიხვიოს, არ ჩაგიხვიოს. აი, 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 აი ამაზე ვოცნებობდი, მეთქი ვიღაც ნეტა ვინმე მოკვდეს მეთქი აქა რომ ავკრიფო. ახ ბიჭო, შეხედე, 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 შეხედე რა რა საჭმელია პროსტა. ნუ საფრთხილად იყავი. ეგ ვერ ჩამიხვევს. მე რამდენი ადგილზეა პაპა? მე 11 ისევ. არა! ვაიმე, ვაიმე. მიდი რომ მე 11 ადგილზე ხარ, მე-10-ზე ხარ. წავედი მე შორს, თქვენგან შორს. უკან მოხედვა ძნელია, წავედი. არა, არა, აი ძალიან დიდია. მიდი, შეკრა. ბიჭო, რა მხელა ვარ? წადი. გადი იქით ბიჭო. არა, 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 არ გინდა, არ გინდა, არ გინდა. რა მხელა ვარ ჩემი? აქ! ვაიმე. არა, არა, არა. ბევრი არ მინდა, ბევრი არ მინდა. ცოტა და ავიღოთ ეს. გვეყოს. რაღა ცოტაა ბიჭო, შეხედე. მე-9 ადგილზე ხარ ე? მერვე ადგილი, მერვე. ერთი ღა, ერთი ღა. მერვე, ეპიკ, ეპიკ. ფანტასტიკ. მიდი. დანანადიშინა, მოდი აქ. მოდი აქ. მიდი, მიდი. ეგ რაში გჭირდება თო? ეგ არ იყო წეღან რომ ჩაახვიე? არა, პატარებზე იმენა ვოცნებობ ხომ რომ ესენი მოკლა რა. ესენი მოკლა რა. მიდი ეხლა. ეგრე. მე ბიჭო, რა პონჩი ვარ ხა მე მერვე ადგილზე ჩემი. აბა დროზე ხა მეშვიდე ადგილი დამიბრუნეთ. მეშვიდე ადგილზე ვიყავი? არა, არა ყოფილხარ. არა? არა. ეხლავე ძმა. არა ყოფილხარ ესე და ფრთხილად იყავ. აბა ჰე შენ. რა ადგილი პატარები კაცო? მაინც რა გინდა ბიჭო. გემო არა აქვს მაგეს. ვაიმე რა მაგრა გადარჩი პროსტა შეხუაზე. ძმობას გაფიცე ბიჭო რა გადავრჩი. პროსტა ღანდა მაგარი გადარჩი შენ ძმობას არ ეხლა აი ძალიან სერიოზული. ფრთხილად. გადი ბიჭო ეგ. მოდი ამ. აუ ბიჭო მინდა რაღაც ეპიკური. მოიცა, მოიცა, ლიზი გამერო. ლიზი, მე შენთან არ მოვალ. <laughs> წადი იქ. აუ ბიჭო რაღაც ეპიკური საჭმელი მინდა რა. ისეთი ეპიკური რომ აი კაცი. აი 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 მაგასთან აი. ე რა ვახარ ძმა. რა დრო მოვიდა ნახე რა წონაში მოვიმადე ჩემ. იდი რა. ეხლა ჩვენ მინდა ბუსუსები გიო. ბუსუსები რად გინდა? ნახე, ესე რომ მიდიხარ და რო არ ილევა შენ იტანე, შეხედე, ხო როგორ სრიალებს ვაიმე. როგორ სრიალებს. ეხლა გაგიჩალიჩებს უყურე? რა ვიცი გაუჩალიჩებს ბიჭო, აქეთ არ გაუჩალიჩვ, პროსტა არ მინდა. ესე უნდა ისრიალო, პროსტა ეს მომბაძე რა ძმა, შეხედე. შეხედე. იმენა უნდა იღადო, მაგრამ. ეხლა კიდე დავკრუპავ. მეშვიდე ადგილზე ხარ. მეშვიდე? იასნია ძმა. შესრულებულია ძმა. და დავეჯახე. აუ რა ლოლი. ო ეპიკური იყო ძმაო. მეშვიდე ადგილზე ხომ მაინც წავედი. შეხედე. როგორ დაეჯახე ძმა? რა ქულები ჩემი კაცო. აუ რა ლოლი ხარ, როგორ დაეჯახე? შენი სიტყვა შეასრულე ძმაო, მაგრამ ერთი ეგ გამიტყდა იქ რომ მოკვდი უცებ. არა უშავ რა ძმა. ეხლა იქ პროსტა აი გავამხნევე რა მოთამაშეები რა, მეთქი აკრიფეთ მეთქი ქულები რა. ხო და იკუშ, მომავალი ვიდეოსთვის რა გაქვს დაგეგმილი? რა ვიცი, შენ შემომთავაზე რა თუ გინდა ძმაო, რავი, გაძლევ. მე შემომთავაზე მაშინ მე ვიტყვი რომ მესამე ადგილამდე თუ გავართ. ჰა? მესამე ადგილი. ერი. შენ რას იტყვი? მეთანხმები თუ არ მეთანხმები? ჰა? ძალიან ისეთი პონტია ბიჭო. ადვილია კაცო. რა არის ადვილი? აუ, ბაზარი არ არის ძმაო. მესამე ადგილი. ბაზარი არ არის. მესამე ვიდეოში. დაწერეთ კომენტარებში თუ გინდათ თქვენც, ჩემო მეგობრებო. ვაიმე ჩემი თუ არა. რაც უფრო ბევრი ლაიქები ექნება, უფრო მალე გადავიტანთ მესამე ნაწილსაც და რა ვიცი. თქმა უნდა. გვითხარით კიდე თუ ამ თამაშის შესახებ თუ უფრო კაი რაღაცები იცით. თუ რამე იცით რა. რამე სტრატეგია შემოგთავაზეთ მეგობრებო. ისეთი რაღაც ეპიკური, ჩემო მეგობრებო. ჩვენ აქ ნობები ვართ, მაგრამ ვინ არის ნობი, ბიჭო, ტოპ 7-ში იყო კაცი ჩემი. ნუ. ცოტა რა, ცოტა სიტყვები რა. აჰა, ძალიან კარგი. გაიგე ძმაო. მე ერთიც მოვკლათ ეხლა და გავიდეთ მერე. ვიღა უნდა მოკლა? აი ეხლა ეს აი მაგალითად თეთრი. მაგას ვეღარ. ნახე, ნახე რა სიმპათიურია, მოდი აქ. მოდი აქ, შენ ულვაშებს ვინაცვალე, მოდი აქ. ბიჭო, მოკა! აუ, რაჩა უგონკავე იმენა. სიმპათი ავაცვალე მე. შენ მე მგონი პრო გახდი. გაიგე ძმა. ნახე 120 ადგილზე ვარ. საყვარელი. აა, ეხლა ნახე ძმაო, კიდე ნახე რამხელა გავიზარდე რა. არა და რაც ვიდეო გადავიღე იმის მერე მე ხო არ მითამაშია. არა. ეხლა აღიარე ძმაო. არა ძმაო, არ გითამაშია. აი შემოვედი ეხლა უცებ აბა რეკორდი მოხსნა გაიგე? რაღაც მაგარ მუღამზე იყო. და ეხლა ნახე. კიდე ბევრი კომენტარები იყო ჩემო მეგობრებო, CS:GO-ს რატო არ ვიღებ, ასევე რბოლებს რატო არ ვიღებ და როგორც იცით კომპიუტერი არა მაქვს, ვიდეო კარტა რო გამიფუჭდა, ეგრევე გამიკეთებენ თუ არა, ავაწყობ კომპიუტერს თუ არა, ეგრევე CS:GO-ც დაიდება, რბოლები ექსტრემალური ძმა, დაუბრუნდებით ისევ ჩემო მეგობრებო. ეს სად მიდის, ეს რა არის? მთავარია ერთი ირაკლის ვიდეო კარტა მოუვიდეს რა. ყველაფერი კარგად იქნება, ყველაფერი. დამშვიდით, დაწყნარდით და დატკბით ეხლა ამ თამაშით. ო, მოდი ეხლა ამას მოკლავ და სიო რა ძმა. გინდა? ძალიან ერთხელ რა გინდა? აი მაგამ უნდა გაგრძელე. მოკლავ კაცო რა. მედი ხომ. შენ რა გინდა ბიჭო? მიდი, მაგას გაუჩალიჩე, მიდი, თუ მოკვდი მოკვდი. არა, ეს ღამიანია რა თმინდა ეხლა მაგის საჭმელი კაცო. რატო? ჰა? დიეტაზე ვარ. მოდით. მოვკალი ბიჭო. ზავა. მომკლა. მოკლედ ჩემო მეგობრებო, ეს არის რა. ჩემი მისია შევასრულე და ეხლა თქვენზეა დამოკიდებული. დაწერეთ კომენტარებში თუ როგორ დაალაიქეთ ვიდეო ჯიგრებო და დაალაიქეთ და დიდი მადლობა ყველას მესამე ვიდეოში მესამე ადგილი. და მესამე ვიდეოში უკვე რეკორდს მოვხსნით გვირდებით. კი. კარგად იყავით და შევხვდებით უკვე მომავალ ვიდეოში. დიდი მადლობა ყველას ყურადღებისთვის. ჩაო. ნახვამდის.